დილამშვიდობის სიხარულებო, როგორ ხართ? ჩემო სიხარულებო, მოგესალმებით ყველას. მოგიკითხავთ, აგვიცივდა, არ ვიცი, კარმა ჩავრთო თუ არა. ჯერ არც ცივა, ეხლა ისე ძალიან, მაგრამ გარეთ არის ძალიან ქარი, საღამოთი როგორ იქნება, თუ ძალიან აცივდა, რა თქმა უნდა, კარმას ჩავრთო. თმები. გავისწორე ჩემი ფენსავარცხლით და ჩემი თმის გაზრდის მიზეზი არის, გოგოებო, დ-ვიტამინი. დ-ვიტამინის დამსახურება და იმისი ნუქსის ზეთისა, მაგას სულ ხმარობ მე, მაგრამ დ-ვიტამინი რაც დავიწყე, აი იქიდან უკვე შევატყე, რომ თმა ძალიან წამოვიდა, აი ეს პატარა ესენი იყო ერთი ბეწოები, აი ამ ხელები იყო, აი ამ ხელები და ნახეთ როგორ გაიზარდა, სადამდე ჩამოვიდა, აი. ეს არის დ-ვიტამინის დამსახურება. და ზეთისა, ხო, ეგ ზეთი ძალიან კაი ზეთია საერთოდ. ტანისაც არის და თმისაც და მე ვიყენებ უფრო თმაზე ხოლმე. ეხლა ყავა დავლიოთ, ეს წყალი ვიავარსე, მაგრამ ამავიწია რომ ჩამერთო. შემოვედი და საერთოდ არაფერი არ გამაკეთებია, გუშინ მოვალაკე და დამხვდა ეს უბრალოდ ცოტა სვედია. ორი თებში ვარ გასარეცხი, ნუ არ არის ეგ პრობლემა. ორი თებში ვარ გასარეცხი და გავეცხა. ყავა დავლიოთ და მათეს მერე ცოტა რაღაცას დავაწევინებ. და სკოლაში. აქ მაგ გოგრა და ძალიან დიდი თებშია. შენ მივხვდი, ვინ უყურებს ჩემ ვიდეოებს და ვინ არ უყურებს. რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან ბევრი გადახვევით უყურებს, იმიტომ რომ დრო არ აქვს. ო, ადამიანს ეხლა შეიძლება. მაგრამ რაღაცნაირად ისეთ სიტუაცია იქნება ხოლმე, რომ კომენტარსაც აწერ, მაგ შემთხვევაში მაინც ვფიქრობ, რომ უნდა უყურო ვიდეოს და ისე დაწერო კომენტარი. ანუ მე გუშინ დილის ვლოგზე მეწერა ადამიანის კითხვა, რომელმაც მომწერა, რომ ანტიდეპრესანტების დალევა დავიწყე და მითხარი, რომ ყველაფერი კარგად იქნებაო და ბევრს ეგონა, რომ მე დავიწყე წამლების დალევა. ნუ არა უშავს, არ არის პრობლემა, გაუგებრობებით ზოგჯერ ხდება, არანაირი პრობლემა არ არის. აბა ნახოთ ერთი გოგრა, როგორი იქნება, როგორ მომეწონება ყავასთან. ნახოთ. ხო, ამბობდნენ, რომ აცივდებაო და მართლა ისე აცივდა, ისე დაეცა ტემპერატურა, რომ ძალიან ქარია და ეხლა მათეს ვფიქრობ, რომ ჩავაცმე უფრო თბილად. არ გამიციოდეს.
მეჩი. გოგრა არის უგემრიელესი. ხშირად უნდა მოხავშო ხოლმე გოგრა. ძნელი და საჭიროა გოგოებო და თითქოს მაგიტომ მეზარება ხოლმე გუშინ ძლივს დავჭერი. ისეთი მაგარია ეს გოგრა. ეს ჯიში არის ძალიან მაგარი. მაგრამ გემრიელია. სხვათა შორის საკვები ძალიან მოქმედებს გაწყობაზე. რას ვჭამთ? ძალიან და აი მაგალითად პამიდორი როგორ ახარებს ადამიანს რაღაც ბედნიერებს ხდის. როცა პამიდორს ჭამ შოკოლადს იმას კიდე რა ქვია ბანანს შოკოლადი ბევრი არ არის. ხო, ბედნიერები რო ვიყოთ, ყველაფერი უნდა შევარჩიოთ ამისთვის გარემო, საკვები, რისი საშუალებაც აქვთ და რისი რაც არის ჩვენთვის ხელმისაწვდომი, უნდა შევარჩიოთ აუცილებლად და ვიკვებოთ ჯანსაღად, ჩავისვათ ის რაც მოგწონს და გარემოც ისეთ გარემოში ვიყოთ, იმ ადამიანების გვერდით ვიყოთ, ვინც გვაბედნიერებს. მე მაგალითად არ მაქვს ძალიან ბევრ ხალხთან ურთიერთობა. სკოლაში დამყავს მათე გოგოებთან რა თქმა უნდა მაქვს ურთიერთობა. მათ ეს კლასელების მშობლებთან ყოველ დღე, თითქმის ყოველ დღე მივდივარ და ვსაუბრობთ ხოლმე. სახლში ჩემ შვილებთან, ჩემ მეუღლესთან, არა გვაქვს ძალიან დიდი ოჯახი, მაგრამ ეხლა როცა პაპა-ბებიებიც არიან ოჯახში, უფრო არის ხოლმე ხალისი, რა თქმა უნდა, თუ ურთიერთობა კარგია. და კარგად ვარ, ანუ მაკმაყოფილებს ეს ურთიერთობები, მომწონს ვისთანაც მაქვს ურთიერთობა, როგორი ურთიერთობებიც მაქვს, მოუგვარებელი და რაღაცა ისეთი არავისთან არ მაქვს. ტოქსიკური ასე ვთქვათ, არავისთან არ მაქვს ესეთი ურთიერთობა და რა ვიცი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კარგად ვგრძნობ თავს. ძალიან მაკმაყოფილებს. ხშირად ვსაუბრობ შორენასთან, გიასთან. გია ჩემთვის მეგობარია, ნიკა, მათე. და ჩვენივრად
ვცნობ თავს. ის რაც მაკლია, გოგოებო, ეს რა არის იცით? მე მიყვარს, რომ ჩემთან მოდიან სტუმრები. ეგეთ ოჯახში გავიზარდე. აი ეგ მაკლია. ეს პრობლემაც არ არის. უბრალოდ ვერ ვიწევ ჩემთან ვერავის, იმიტომ რომ სახლი მაქვს გასაკეთებელი და შეიძლება იმ ადამიანისთვის არ იყოს პრობლემა, ვისაც მოიწევ თუ უყვარხარ და თუ შენიანია, არ იქნება პრობლემა, მაგრამ მე მერიდება. ამიტომ ამასაც მოვაგვარებ და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. შევავსობ ამ სიცარიელესაც ჩემში. ხო, ეგ ნამდვილად მაკლია. სტუმრიანობა. აუცილებლად მოგვარდება ეგიც. დანარჩენი თავს ვხსნავ ძალიან კარგად. სტუმრად წასვლა იმდენად არ მიყვარს, როგორც ჩემთან რომ მოდიან სტუმრები. ჩემ სახლში. ჩვენ სახლში სულ ვიღაც იყო ხოლმე, სულ. სოფელში, სულ. მე რომ ვიყავი გასათხოვარი, გრილი არ გაგლიოდა. მე რომ ჩემი მეგობრები არ მოსულებდნენ. გემრიელად დავდიე. გოგრა ძალიან მოუხდა ავას. მე ჩემ თავსაც ვატყობ ახლა დღეს რომ მოწენილი ვარ, იცით რატო? უთრათ მიზეზი. იმიტომ რომ ამიტომ რომ შეიცვალა. ძალიან მოქმედებს ჩემზე. ეს ცვალებადოა. გუშინ როგორც ცხელოდა იწვოდა ქვეყანა. ზენი ვარ ძალიან.
აირევა თუ არა ამინდი ცვალებადობა მიჭის მე არა როცა ვეგუები უკვე ვეგუები ხოლმე კარგად ხარ ეხლა ქარიც არის ეს იქნება მაგნიტური ქარი მოინახეთ როცა ესე უცებად იცვლება ხოლმე ამინდი ხო და არ შეგაშინოთ მაგან დათბება თუ არა თუ გაგრძელდა ესეთი ამინდი არ ვიცი არც ყოფილი ვარ შესული ამინდის პროგნოზში ეგუება ადამიანი და მე ჩვეულებრივად არის და თუ არა და იმედი არის რომ მალე გამოიამინდებს რა ვიცი დიდხანს არ გაგრძელდება ახლა ესეთი სიცივეები თავარია ყინვა არ იყოს თორე ხილს თუ გაგვიფუჭებს და მოსავალი არ გვექნება ეგ ცუდი იქნება ძალიან გოგოებო სხვის გასაკეთებებს თქვენ თავებზე ნუ აიღებთ ნუ იტვისთავთ იცით რატო მადლობელს არავინ არ არჩება ხოლმე ამ შემთხვევაში ყველამ თავის გასაკეთებელი უნდა აკეთოს ყველა მაგრამ გული რო გერჩის დააკეთებ შენ თავზე იღებ აბლა ერთი ქალი შემხვდა და მომიყვა ესეთი რაღაც თავის შვილზე ძალიან ცუდი რაღაცები გადახდა რა ამ ბიჭს ავარია მოუხდა ვიღაცა მეჭდა მანქანაში და ის ვინც იჭდა კომაში ჩავარ და ძლივს გადარჩა ხო და სამსახურში იყო თან ეს ყველაფერი ხო და საზღვარგარეთ და ისეთი განადგურებული ჩამოვიდაო სახლშიო ისეთი განადგურებულიო რა ვიციო და მისი ეს მდგომარეობაო სულ ჩემ თავზე ავიღეო და მამაო მითხრაო შენ თავზე რო იღებო ამ ყველაფერს შეძლებო და მართლაო დედა რო შვილისთვის ყველაფერს გააკეთებსო რა მართალიაო ეგ სიცოცხლესაც დასთმობსო მართალიაო და მე უთხარიო კიო ოღონდ სხვა გზა უბრალოდ არ მქონდაო ჩემ თავზე ავიღე ყველაფერი ხო და ისე დავეციო სულიერად არა მეგონა თუ გადარჩებოდიო ფეხზე ვეღარ ვდგებოდიო ორი თვეო ვიჯექი დავტიროდიო ორი თვე ვიჯექი დავტიროდიო მე არავის დანახვა არ მინდოდაო არაფერი არ მინდოდაო რა გარეთ გასულაზე იყო ლაპარაკიო საერთოდ რაზე იყო ლაპარაკიო და არაფერს და ჩემ ბიჭი გამოგეცდა ყოველ დღე მოდიოდა წინო გამოვიდაო მდგომარეობიდანო მანამდე ის იყო ეგეთ მდგომარეობაში ზუსტად და მე რო ჩემ თავზე ავიღეო ეს ყველაფერიო ძალიან დავეციო სულიერად ესეთ რაღაცას უარბათ არასოდეს აღარ გავაკეთებ მაინც გააკეთებს შვილის გულისთვის ალბათ ხო და ანუ ყველამ თავის გასაკეთებელი აკეთოს
ყველამ თავის გასაკეთებელი უნდა აკეთოს. ესეა კი. ეგეთი ისტორია მომიყვა ამქანა. საინტერესო იყო ეს ჩემთვის. ძალიან შვილზე წარმოიდგინე. ვეღარ ავიღებო ჩემ თავზე ესეთ რაღაცას, იმიტომ რომ რამის მოვკვდიო. ძალიან ცუდად გავხდიო. წავედი ხა. წავედი მათის მიუხედავად გისურვებთ. ყველას წარმატებულ დღეს, მშვიდობიას. კარია, მაგრამ გავიდეთ გარეთ მაინც, იმიტომ რომ გარეთ გასვლა ძალიან ის არის ხომ საჭირო, მნიშვნელოვანი. იცით რა მინდა, ყიყლიყოები მინდა რომ გავუკეთო ამას, შევუწვა ახლა და სკოლაში რომ სანამ ისაუბროს. ისე მოვედი, თქვენ რა გეგონათ? ეს მინდა შევწვა ახლა მე. ყურები. ისე მიხარებს გულს და თვალს, ფერი გოგრისა რო ვუყურებ და კვერცხის გულებიც ხომ აქ ფერია. თვალს უხარია ეს ფერი. განუხარია თვალს ეს ფერი. დავდგათ. და არა უნდა ჩართო კარმა გოგოებო. ეხლა უნდა ჩართო კარმა და სამზე დავაყენე გაუცილებლად. საჭირო არის. დედა, ქარისხმა ხო გესმით რა მოვია. გამოიყურებ. ყველას წარმატებული დღე და მშვიდობიანი დილა.